როდესაც არის ასეთი შემდგარი ფაქტი, რომ როდესაც ხელისუფლება ვერ უარყოფს ამ ყველაფერს, რომ ეს სანქცირებული ტანკერი დგას დღეს ბათუმის პორტში და ამ დროს ხელისუფლება ყოველთვის ამტკიცებს თითქოს, რომ მას შემდეგ, რაც დაიწყო პუტინმა უკრაინაში ომი, თითქოს ჩვენ უკრაინის გვერდით ვდგევართ და რომ რუსეთს აი ამ სანქცირების გვერდის ავლაში არ ვეხმარებით. აი დღეს ამ ყველაფრით რა დასტურდება თქვენ, რა სიტყვით? Ცხადია, დასტურდება ხელისუფლების დამოკიდებულება. Ჩვენ გვახსოვს, როცა ადამიანებს უნდოდათ უკრაინაში წასვლა, საკუთნებაყოფლობით დახმარებოდნენ იქ მათ შორის მეომრებს, ელოდებოდნენ თვითფრინავს და ამას შეექმნა პრობლემა მას. წარმოიდგინეთ, თუ უკრაინის დასახმარებელი თვითფრინავი იყო ხელისუფლებისთვის პრობლემა და ესეთი საკითხი, როგორიც არის სანქცირებული ტანკერი, მისი დგომა მეორე ხარისხოვანია, გამორჩა, თუ რაც არ უნდა მიზეზი იყოს, არა ხომ მნიშვნელობა, სულ სხვანაირად უყურებენ, როცა რაღაცა პროდასალურ საკითხებს, პრო უკრაინულ საკითხებს და სრულიად სხვა ენის მოჩლექვა ეწყებათ, რაღაც ბუნდოვნება როცა რუსეთზე საუბრობთ. ეს ჯამში ერთი კონკრეტული кейსი დიდი ვერაფრის მომცემი ვერ იყოს, მაგრამ რო შეხედოთ ხო თელი ამ თვების განმავლობაში მათ რიტორიკას, მათ მოქმედებებს, ეს თლიანად კრავს ამ ჟანს და თლიანად აქცევს ხო უკვე ერთ ჩარჩოში, რაც ხდება, რომ გავარკვიოთ. ჩემი აზრით, საგანგაჟო ვითარება ცხადია. როცა შენ ამ მეგობრებს ისედაც გაცილებინ და გიყურებენ უკვე არა როგორც მონდოვის და უკრაინის ნაწილად, დროსაც ხედავ, რომ ისედაც ჩვენი მეგობრები უკვე სკეპტიკურად გიყურებენ, მათ შორის არახამია იქნება, მათ შორის ზელენსკი იქნება, ადამიანები, რომლებიც ახლა სოფლიო პოლიტიკის ერთ-ერთი ახალ წამყვანი ფიგურები არიან, შენ პირიქით უნდა ეცადო, ანუ შენ სხვებს უნდა დაასრო, რა ჩემთან ესეთმა ტანკერმა შემოსვლა ცადა და მე ისინი არ შემოვშვი. ეხლა თავარ არ ხსჩო რომ არ გაგვეხმოვანებინა ეს ყველაფერი, ვერავინ ვერ გაიგებდა რომ რეალურად ეს ტანკერი ახლაც დგას ბათუმში, ხომ? აი იმალებოდა ეს ინფორმაცია, უბრალოდ მეტი გზა აღარ ჰქონდა დღეს ვიცე-პრემიერს და დაადასტურა ლევან დავითაშვილს. კი, უამრავი ესეთი საკითხი იქნება, რომ არა თავარი არხი, რომ არა ტევპერ, რომ არა არხები და თავისუფალი მედია კეთილგანწყობი დაიმალება ახლა რომ ციცოდეთ რატომ უნდა ზოგადად თავისუფალი მედიის არსებობა ყველაფრის მაგალითი სინამდვილეში შეეს არის, იმიტომ რომ შენ თუ არ ხარ მართლა, თუ არ ჩაუსაფრთ ამ ხელისუფლებას, მართლა თუ არ აკონტროლებ ეს ვეჩდოგები და გუშაგები არ ვიყავით, ისე გამოგაპარებ ყველაფერს როგორც არაფერი, იმიტომ რომ წარმოიდგინე, რაცაც ოლიგარქიზაცია ზუსტად რას ნიშნავს, ხო, რომ შენ აკონტროლებ ყველა ინსტიტუციას, მათ შორის ის ინსტიტუციებს, რომლებიც ერთმანეთს უნდა აკონტროლებდნენ და აბალანსებდნენ, და როცა ყველაფერი ერთი ბიძნაივანიშვილის ქვემოთ არის, მართლა რავი, მედია თუ არის, ოპოზიცია თუ არის, და ვიღაცა არ გამოადნო და არ დააკვირდა რა როგორ ხდება, ბევრი ცუდი რამე იქნება. კარგია რომ გებულობთ, მაინც ესე. აი ამის ფონზე სანქციებთან მიმართებაში რა შეიძლება ველოდოთ? ბიძინა ივანიშვილი ზე სანქციები იქნება ძალიან მალე, ამბობს დავით არახამია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჩემი ვიზიტის დროსაცო ერთ-ერთი მთავარი თემა ის იყო და ასევე მან ანუ უკრაინის რადას უმრავლესობის თავმჯდომარე ამბობს რომ მინიშნებას ღია დაკეთებს ქართულ სხვა მაღალჩინოსნებზე, ოცნების მაღალჩინოსნებზე უფრო სწორად. აი რვისთან მიმართებით შეიძლება ველოდოთ დღეს ჩვენ სანქციების დაწესებას და ბიძინა ივანიშვილთან მიმართებით უკვე როგორ ფიქრობთ, არის თუ არა მართლაც რამდენიმე კვირის საქმე ის რომ მას სანქციები დაუწესდეს? ო, ნუ ზოგადად მთელი წლის განმავლობაში ამ სანქციებზე საუბრობდით ოპოზიცია მათ შორის, იმიტომ რომ ერთ ადამიანის პირად შემოსავალზე აწყობილია ყველაფერი, ბიძინა ივანიშვილის გულისხმობ და იმ ადამიანს არ ესმის არაფერი, არც აღიაზრკა, ერთადერთი რაც ესმის მისი ყოველდღიური კარგი ცხოვრება გაისწორო ჟარგონულად თქო თქვა, კაცი რომელსაც ხე გადააგდმოქ ცხადია იმისთვის მისი ფინანსური მდგომარეობა ყველაზე პრიორიტეტული საკითხია და ყველაზე დიდ დისკომფორტს ეს მიაყენებს. ეს მოლოდინი დღეს გაცილებით უფრო დიდია, ხო, სულ სხვა არის ხა ევროპის ყველა მიცით რომ რეზოლუციაში ბიძინა ივანიშვილია ნაგულისხმები, ეს იცის სუ ყველა აფერისტია, ყველა ვინც აქაცა თავს იტყუებს და შესაბამისად ეს მოლოდინი ცხადია არსებობს. სულ რომ არ დასანქცირდეს სხვა პარტიის წევრები, მხოლოდ ბიძინა ივანიშვილიც ამყოფი იქნება, იმიტომ რომ მე ამად გამოხედავს რა ვინ რაში ადგია, ხო, ის ადამიანები ხა საკუთარი დამკაშები იმაშიც თუ ვერ გამოადგენ რომ ისევ ვერ შეფუთეს ამ ქვეყნის რაღაცნაირად გარუსება, ხო, და ის და ეხანდელი პოლიტიკა რომ ბიძინა ივანიშვილი სანქცირებამდე არ წმისული იყო, იმაში რა შეჭირდება ესეთი მონები და თვითონ აირევა აქეთ მონასტერი ისე რომ თქვა და პრობლემა თავისთავად ხელისუფლებას ისედაც დაუდგება თუ ბიძინა ივანიშვილი დასანქცირდება, მაგრამ იმის იქით ცხადია უმრავი ადამიანი რომელიც არის ჩართული ამ საკითხებში, ხა ჩამამაცაშვილზე იყო საუბარი ჩემ წინასწარმე, ალბათ ხა ქვეყანაში ყველა ცხოვრება ადამიანმა იცის რომ ხა ის კაცი ჩოლები თავისუფალი არ არის, რომელიც ყველაფერში ეხმარება და ნამიმართულებით არის პრემიერ-მინისტრის, მე სულ არაფერს არ ვიტყვი, თვითონ იყო ბიძინა ივანიშვილი რომელიც ის კაცი რატომ გაუშვა
იმიტომ გაუშვარო თვითონ ის კაცი აქ ფულს იპარავდა მისი ოჯახი და ეს პრობლემა არსებობდა. საერთოდ ჩვენს ქვეყანაში დღეს ძალიან დადგა ესეთი პრობლემა ფულის წაღებ-წამოღების, ავი ქურდები არიან ძალიან გათამამებულები განსაკუთრებით დასავლეთის რეგიონში. ამაზე ხალხი ხო აღარ საუბრობს, შეიძლება იმიტომ რომ პოლიტიკაზე ვარ ძალიან გადართულები, მაგრამ ის რომ ჩვენს ქვეყანაში ხალხი ძალადობით ფულს აკეთებს, ეს გახდა პრაქტიკა. იმიტომ რომ რავი როიცი რომ შენ ზევით თუ არის ესე ისევა და ვინ საბოლოო კაცი ვინც არის ისიც ესეთი ადამიანია, ის ტიუ ჯობს ხო არ არის, ხო ოლიგარქს ატოვა მოთხოვე ხო ყველა ფულიანი კაცი ხო ის არ არის ხო პირიქით მე რა ვიცი მას აქვს გავლენა სხვადასხვა სახელისუფლებო ყველა შოუზე და მაგიტომ არის სხვანაირად ნაშენი ფული აქვს უბრალოდ ისი და მაგაშია პრობლემა აი და აქედან გამომდინარე ცოტნე აი რომ შევხედოთ ხომ დღეს ჩვენ ქართველი ხალხი ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის რომ სტატუსი მივიღოთ და ამ დროს რას ხედავთ რომ გვაქვს სანქცირებული ტანკერი რომელიც ბათუმის პორტში გვიდგა როდესაც გვერდისავლაში სანქციების გვერდისავლაში რომ ეხმარება ძალიან სერიოზული ეჭვები არსებობს მეორეს მხრივ ხედავთ რუსეთს რომელსაც 1918 წლის შემდეგ პირველად დეფოლტი აქვს და ვერ ისტუმრებს საგარეო ვალებს და აი ამ დროს ხელისუფლება გვეუბნება რომ ეს 12 პირობა საერთოდ არ არსებობს ევროკავშირის კანონსურ ბუნებაში არ არსებობს ეგეთი პრობლემები და აი აქ ვართ დღეს და ესეთი სურათი მივიღეთ აი აქედან გამომდინარე დღეს ჩვენ თუ არ ვიაქტიურებთ საით მივყავართ ხელისუფლებას აუ ხელისუფლებას ძალიან ძალიან ცუდად ზემივყავართ. წარმოიდგინეთ პრაგმატიზმს ეძახიან საკუთარ პოლიტიკას და მინიმუმ იმასაც ვეღარ ხვდებია რომ მორალსა თავი რომ გავანებოთ ეს სწორი ან არასწორია. სად არის სინამდვილეში რუსეთს არ უნდა ჩაყვე ხო ყველაზე დიდი იდიოტი უნდა იყოს ის სახელმწიფო რომელიც თავის დღემოსწრება უძლებს და ვებძვით რუსეთს და იმ მომენტში მართლა როცა რუსეთი ყველა სოფლიოს ყველა ქვეყნისთვის ძალიან ცხადი მტერია და ყველა მის გარკვია ამ დროს დავიწყოთ ეხლა მათთან დაწოლა და ენის მოჩლა აი ამაზე ცუდი რა უნდა მოგვეხერხებინა მე არ ვიცი და ხშირად ხას უსვენხავმე რომ არ ვიცი ქართული ოცნება მიდის რა ვიცი ნივისკენ და მიდის რუსეთისკენ და მართლა ყვასისკენ ბურახისკენ და რაღაცა საბჭოთა სენტიმეტრებს ჩაყვება იმიტომ რომ რაღაცნაირად ბოლომდე ფსონიდადო საკუთარ იმ ამორჩევლებზე რომლებიც გავსადარიან გაწყობილები არსებობს ხა ყველგან პრორუსი ამორჩევლები სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში რომელიც უფრო ანტიდასავლური და ანტისკეპტიკურობის გამო შეიძლება რაღაცნაირად იყვნენ ხა მიერთებული ქართულ ოცნებას და მათი გაღიზიანება არ უნდა ეს ჩარშან დაიწყო ზუსტად მაშინ როცა იმ ადამიანების დაკვეთ პოლიტიკური დაკვეთი და ვიღაცებზე თვალი დახვი პოლიცია და ეს მიყვება ამ დღეების განმავლობაში, ამ თვეების და კვირების განმავლობაში, მაგრამ ძალიან სასახად დავინახეთ, რომ ბუნებრივად 120,000 კაცი დაახლოებით გამოვიდა თბილისის ცენტრში, ეს იყო უპრეცედენტო ამბავი. ესეთ რამე საქართველოს ისტორიაში ჯერ არ მოხდარა. წარმოიდგინეთ, აქ რომ კიდევ იმას რამე დაორგანიზირებინა, მინიმუმ იმის თანხა და რესურსი ყოფილიყო ოპოზიციაში, რომ ადამიანებისთვის მარშრუტები დაგვიქირავებინა და რაღაცა საშუალება ქონდა სადღაც, რა ვიცი, რომ მოდის რიკოთან ერთხელ მაინც ეჭამა, მაინც და ამის უზრუნველყოფის საშუალება რო ქონოდა ყველაზე მეტი ადამიანი იქნებოდა საქართველოს არსებობის ისტორიაში, ვინც გარეთ გამოვიდა. ეს იმას ნიშნავს, რომ დასავლეთი ქართველი ადამიანებიც არის ისტორიული არჩევანი. და სინამდვილეში რა ვიცი, ხა აქ თუ რამე შეიცვალა, ამ ცვლილებას ალბათ ვეფხის ტყავის ცვლილებას დავარქვედით, იმიტომ რომ ჩვენ ეს ევროპის ბილეთი გვაქვს და ეგ გვენანება და მაგას ვერ გავეშვებით. პირველი ნაბიჯები, რაც უნდა გადაიდგას საერთო სახალხო მოძრაობიდან შინ ევროპისკენ დაანონსებულია და მოთხოვნები დაყნებულია, ხო, პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომა და მეორე ეს არის ეროვნული თანხმობის თავრობის შექმნა. მაგრამ ამას ამბობენ, რომ ეს საერთოდ სასაცილოდ არ ყოფნის ქართულ ოცნებას. პირიქით საუბრობენ, რომ თუ რამე წინსვლა გვაქვს ევროკავშირის მიმართულებით, ეს ჩვენი შედეგია. დეოლიგარქიზაცია საერთოდ ოლიგარქი არ ყავს და ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქი არ არის. ამ ვითარებაში როგორ ფიქრობთ, ხომ დღეს ხომ ბიძინა ივანიშვილის მისაღებია ეს გადაწყვეტილებები? საერთო სურათი რაც არის, გეოპოლიტიკური სურათი რაც არის, შიდა პოლიტიკური სურათი რაც არის შექმნილი. როგორ ფიქრობთ, ბიძინა ივანიშვილი გაიწევა დღეს? ბიძინა ივანიშვილი თავის კომფორტზე ფიქრობს და ჩემი აზრით მას არა გაიმე ღირებულება. ღირებულებით რუსიც არ იქნება, რომ დაფიქრდე რაღაცა, ის ძერჟანისიც არ იქნება რაღაცა. უბრალოდ თავის შენარჩუნებას ფიქრობს, ფსონი აქ ხა დადებული, რომ ესე რუსეთის გავლით გადარჩება როგორც სუბიექტი. მაგრამ ჩვენ უნდა შევაშინოთ და ჩვენ უნდა ეშინოდეს ხალხის, არც პოლიტიკოს არ შეშიტებებას და არც არავის და არც აღიაზრის მოწინააღმდეგე რო არის, ეგეც არაინტერესებს. ერთადერთ რისიც დაინტერესდება, რომ აქ იმდენი ადამიანი არის მზად პერმანენტულად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ რაღაცები აკეთოს, როგორც არაზრებს. ხო, აი თუნდაც ეხა 2012 არჩევნებამდე ხო იგრძნობოდა, რომ ხალხს ხელისუფლება აი აღარ უნდოდა, ხო არ ქონდა იმას მნიშვნელობა, ვიღაც აქციაზე გამოვიდოდა და რასისავდა, ქუჩებში ისმოდა და გაიგებდი და დღესაც ესეთი სიტუაცია დადგა, როცა ადამიანებში უკვე იგრძნობა გადატეხილი განწყობა და ეს უნდა შევინარჩუნოთ. მთავარი ჩემი გასაგები იქნება გამარჯვების, რომ ხელისუფლებას აღარ ქონდეს ხოლმე დასამენეჯმენტებლად მარტივი არგუმენტები, რომ ეხლა საფხულია ესენი დასასვენებლად წავლენ და მეერე ვიღაც რაი მახსოვრება და როცა მივახვედრო ჩვენ
ჩვენის ხალხი არ ვართ, როგორც რომელიც ევროპა რაღაც ერთი დღის ემოცია არის და ერთხელ რაღაცა უარი გითხრეს და ერთხელ გაუბრაზდით და მე ეს გადაგვივლის. Არა, ეს არ უნდა შეგვატყოს, უნდა შეგვატყოს, ჩვენ რუტინულად ვარ ზად ჩვენი პოზიციები დავიცოთ. გარდა ამისა მე გამარჯვების გასაღები ისგონია, რომ თუ ხალხი ჩართულობას გავზით იმ დონეზე, რომ მიტინგზე მოსულმა ადამიანმა სუსტად გაიგოს იქ რას რის გამოც მოდის და დაშლის წინათ როცა ვიშლებით ხოლმე, კი არ ფიქრობდეს რომ ისადმე დაიშალა, არა, უბრალოდ თავი სახში მინდის, ძალიან სუსტადაც ის რის გამო მიდის და მთელ ამ ჟანრს მოყვება სუსტად ისიც ჩვენ რას ვეუბნებით. ამიტომ მე მგონია რომ უფრო მეტად კაფეები უნდა იყვნენ ის ადამიანები ხა ვინ ჩართულები არიან, ოპოზიცია იქნება ეს თუ არა სათარგოები, არ უნდა მოგვერიდოს რაღაცების თქმა, თუნდაც იმისა რომ ძალიან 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 დიდი ალბათობაა რომ ცხადია ხო ღარიბაშვილი რატონითაც ვლაპარაკებოდა პარლამენტიდან ის კაცი რაიმე შეცვლას თავისნებით არიზავს და არანაირ ტექნიკისა დროებით ხელისუფლება დასრულებაზე როდესაც საუბრობენ კიდევ პოლარიზაცია როგორ უნდა დასრულდეს როდესაც მაგალითად პოლიტპატიმრები გავს ხო ქუკანაში ან შეუძლებელია რა პოლიზაცია და მათ თავი ორი სახე წულუკიანი და ღარიბაშვილი იმიტომ არიან იქ რომ ყველაზე მეტად დასხებენ მაგზის ოპოზიციასადმი და ყველაზე კარგად გამოდის ის გამოვიდა და ვიღაცები დაცინონ ან პოლარიზაციისთვის გათვლის სუბიექტები არიან და სხვა ადამიანებს შეიძლება უფრო აი რანდომიზმი უნდა ჩვენი პოლიტიკა რომ მე ღრმა დარწმუნებული ვარ ქუჩაში რომ გავიდე და გამოკითხვა ჩატარო წულუკიანის და ღარიბაშვილის გარდა ალბათ არც ერთი მინისტრი ადამიანებს არ ეწოდინებათ იმიტომ რომ ისინი პოლიტიკოსები არ არიან ამისთვის არიან ხა შექმნილი რომ იქზე ქაკეთონ უბრალოდ არ მოგვერიდოს დავამთავრებ იმის თქმა რომ ამ ქვეყანას თუ რა მოუშველის ეს არის ხელახალი არჩევნები და ხელახალი არჩევნების თქმი ეს არ უნდა მოერიდოს ოპოზიციას იმიტომ რომ ხელახალი არჩევნები მას არ ქვია რომ მე მოვიგე კაც მარტის რა იქნება ხელახალ არჩევნებში უბრალოდ ხელახლა მოიპოვეს ლეგიტიმაციას პოლიტიკური სპექტრი იმიტომ რომ ამ პარლამენტში ვიღაცა ოპოზიციიდან არის თუ პოზიციიდან არის ბევრი რამე შეიცვალოს ზოგიერთი პარტია შესული არ არის მაგრამ იმისით არიან იქ ხალხი გახარია და ეგოცნება ერთად ჩავიდნენ ხა სხვადასხვა ხალხი არიან საერთოდ მინისტრად პრემიერმინისტრად გახარია იყო მაშინ რაღაცები შეიცვალა და არ უნდა გავარკვიოთ დღეს ვის რა ძალაუფლება გამის რატო გეშინია და ჩემი აზრით გამოსავალი ამაში იქნება და ყველაფერი გამოვა იმიტომ რომ აი გუშინ წინ და გუშინ ოფენიარზე ვიყავი და იმ ხალხს ხედავდი იმ ახალგაზრდას ვინც იქ იყვნენ ვისაც ფერადათ აცვიათ და ვისთვისაც თავისუფლება სადაც დადიან იქ დააქვთ ეტყობათ და ამ ადამიანებს ისინი არ ელაპარაკებენ და ზვირად დაუჯდებათ ჩემი აზრით ცოტნე ძალიან დიდი მადლობა